სალამი, მოგესალმებით. ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის ქადაგებების ქართულ ენაზე ატვირთვას. დღეს გვექნება რიგით უკვე მესამე ქადაგება, ბოლოს და ბოლოს, ვინ არის იესო ქრისტე. მის სახელი არის მარტო ქრისტე საკმარისობა. საკმარისია იესო ქრისტე სრულად, თუ ჩვენ კიდე რაღაცა გვჭირდება მასთან ერთად. ესე იწყება, ეს სამყარო შეიძლება რომ იყოს ძალიან, ძალიან რთული აღსაკმელად. კვირაღამით, კვირა საღამოს, როცა ჩვენ ვიკრიბებით, გვესმის ხოლმე ხალხის ასეთი საუბარი. მე ვცადე ეს, მე ვცადე ის, მე ვცადე ამისგან აზრი გამომეტან, ან მისგან გამომეტან რაღაცა მიზანი. მურწმუნე რელიგიიდან მე უკვე ათეისტი ვარდება. ღმერთის რაღაც უნიკალური და პიროვნული წმენიდან დაწყებული მის არსებაში ეჭვის შეტანამდე, ჭეშმარიტებისადმი, ამა და იმ მიდგომის ცდელობამდე, შეფხედულობის პერიოდულად შეცვლამდე, ყველაფრის დალაგების ცდელობამდე, რაღაცების შერობის ცდელობამდე, რაც ასრს იძენს და აკმაყოფილებს ადამიანის გონების ტკინეულ შფოთვას, რომელიც ცდილობს მისი ცხოვრებისა და არსებობის აზრების დალაგებას. დიახ, ეს სამყარო ძალიან რთული არის აღსაქმელად. ეს რთული სამყაროა თითქმის უთვალავი მისი ვარიანტებით. და როგორც ჩანს, უცნაურია, შეიძლება ცოტა უცნაურიც, თუ არა გამარტივებული იმის თქმა, რომ იესო ქრისტე არის ყველაფერ ამაზე პასუხი. და მხოლოდ ის, და ის არის სრული პასუხი და სხვა არაფერი ყველამ გაუცემელ და დაუკმაყოფილ კითხვებზე და ამ დილემაზე, რაც აწუხებს კონკრეტულ ადამიანებს და კაცობრიობას საერთოდ. მართლა ასე ნათელია? მართლა ასე მარტივია? ნუ თუ მართლა ასე სწორხაზოვანია და გასაგები, ეს არის ზუსტად ის, რასაც ბიბლია ამბობს და სწორედ ამას ამტკიცებდა თავად იესო, ამ სამყაროს ცოცხალი ღმერთი და შემოქმედი. მე ახლა ხან წავიკითხე გამოკითხვა, რომელშიც ნათქვამია, რომ ამერიკაში ადამიანების დიდ უმრავლესობას შეერა, რომ იესო სინამდვილეში ღმერთი იყო, მათგან 3/4-ზე მეც. მართლაც რომ კარგია და მისასალმებელი, თუ მათ ჟერათ, რომ ის იყო ღმერთი, მაშინ მათ ალბათ უნდა მიიჩნიონ ის, რასაც ის ამბობს, როგორც ჭეშმარიტება. და რაც მან თქვა ყველაფერზე მეტად, არის ის, რომ ის არის ერთადერთი მხსნელი და სხვა არავინ. და ის არის ერთადერთი გზა მამასთან მისასვლელად. ის არის პასუხი და ერთადერთი პასუხი ყოველი ადამიანის გულის ლტოლვაზე. ბიბლია უბრალოდ ამბობს, რომ მასში არის სიბრძნისა და ცოდნის ყველა საგანძური. ეს ყველაფერი მასშია თავმოყრილი. აი ესა გამოდის კოლოსელების ზუსტად მეორე თავიდან, რომელიც დღეს ჩვენ უნდა განვიხილოთ. თუ ბიბლია აქა გაქვთ ხელში, თოთ გადაშალოთ ახალ ათქმაზე და შესაძლოა უკანა ნაწილისაკენ შუა გზაზე ცოტა გასული არის წიგნის სახელად კოლოსელები და წიგნის მეორე თავში არის ეს საოცარი განცხადება. სურს იცოდეთ, რაოდენი ღვაწლი მაქვს თქვენზე, ლაოდიკელებზე და ყველაზე, ვისაც ხორციელად არც კი უხილავს ჩემი სახე, რათა ინუგეშონ სიყვარულით შეერთებულა მათმა გულება სრულფრული გონიერების ყოველგვარი სიმდიდრის მისაღებად, რათა შეიცნონ ღვთისა და მამის ქრისტეს საიდუმლო, რომელშიც სიბრძნისა და ცოდნის ყოველგვარი საუნჯია დაფარული. ამას იმიტომ გეუნებით, რომ დამაჯერებელი მჭერმეტყველებით არავინ შეგაცდინოთ. ვინაიდან თუმცა ხორციელად შორსა ვარ თქვენგან, სული თქვენთან მიმყოფები და მიხარია, რომ ხედავ თქვენს წესიერებას და თქვენი რწმენის სიმტკიცეს ქრისტეში. ამიტომ როგორც მიიღეთ ქრისტე იესო უფალი, ასევე იარეთ მასში. ფეს გადგმულება და მასში აღშენებულება, როგორც გისწავლიათ რწმენით გულდაჯერებულება და გარდამეტებული მადლიერებით. იფხიზლეთ არავინ წარგატყვევოთ ფილოსოფიითა და ამაო ტყუილებით და ადამიანური გადმოცემებისა და სამყაროს სტიქიათა მიხედვით და არა ქრისტეს მიხედვით, ვინაიდან სხეულებრივად მასშია დამკვიდრებული ღვთაებრიობის მთელი სისავსე და სრულქმნილი ხართ მასში, ვინც ყოველი მთავრობისა და ხელმწიფების თავია, რომელშიც წინდაცვეთილნიც ხართ ხელთუქმნელი წინდაცვეთით, ხორცის ცოდვილი ბუნების მოშორებით, ქრისტეს მიერ წინდაცვეთაში, მასთან ერთად დამარხული ნათლისღებაში, მასთანვე აღსდგეთით ღვთის მოქმედებისადმი რწმენით, რომელმაც კვდრეთით აღადგინა იგი. და თქვენც, კვდრები რომ იყავით დანაშაულსა და თქვენი ხორცის წინდაცვეთლობაში, გაგაცოცხლათ მასთან ერთად და მოგიტვეა ყველა შეცოდება. გააუქმა ჩვენს წინააღმდეგ დებულებათა ხელწერილი, აიღო იგი შუაგულიდან და ჯვარს მიამსჭოლა. განაიარაღა მთავრობანი და ხელმწიფებანი, საჯაროდ შეარცხვინა და ჯვრით იზეიმა მათზე გამარჯვება. ამიტომ ნურავი გაგშით თქვენ საჭმლისა თუ სასმელისათვის, ან რაიმე დღესასწაულისათვის, ან და ახალ მთავრობისა და შაბათებისათვის. ეს მომავლის ჩრდილია, სხეული კი ქრისტესია. ნურავი დაგაკარგვინებთ ჯილდოს
ცრუთ მადიდებლობითა და ანგელოზებისათვის მსახურებით. ვინც ეპოტინება იმას, რაც არ უნახავს და ფუჭად მედიდურობს თავისი ხორციელი გონებით. არ ეჭირება თავს, რომლისგანაც არის მთელი სხეული, სახსრებითა და კავშირებით შეერთებული და უზრუნველყოფილი და იზრდება ღვთიური ზრდით. თუ ქრისტესთან ერთად მოუკვდით წუთისობლის სტიქიებს, წუთისობლში მცხოვრებთა მსგავსად, რაღად ემორჩილებით მათ, ნუ მიეკარები, ნუ იგებებ, ნუ შეეხები და რადგან ეს ყველაფერი კაცთა დადგენილებებისა და მოძღვრების მიხედვითაა, მათ გამოყენებას ხწნილება მოაქვს. ყოველივე ამას მხოლოდ გარეგანი სახე აქვს სიბრძნისა, თვითნებურ მსახურებასა და თამდაბლობაში და სხეულის დაძაბუნებით, არა რაიმე ღირსებისათვის, არამედ ხორცის დასაკმაყოფილებლად. დიახ, ქრისტეში მასშია დამალული სიბრძნისა და ცოდნის მთელი საგანძური. ეს არის განცხადება, რომელიც ნამდვილად ძალიან თამამია და ყოვლის მომცველი. სინამდვილეში თქვენ შეიძლება რომ ისიც გითქვათ დღევანდელ ხალხურ ენაზე, რომ ეს ზედმეტად გადაჭარბებულია. თანამედროვე მკითხველი ალბათ ამაზე ისე იტყოდა: კარგი, ეხლა რა, რას ამბობთ, რომ მთელი სიბრძნე, მთელი ცოდნა, მთელი, რა ვიცი, ჭეშმარიტება შეგვიძლია რომ ვიპოვოთ ქრისტეში? მამანი ასე იტყოდა კიდევაც: მართლა უნდა მიიღოთ და დავიჯეროთ ეს განცხადება პირდაპირ, სიტყვა სიტყვით? განა ეს მხოლოდ რელიგიური შეხედულება არ არის? არა და არა. ეს არის სწორედ ავტორიტეტალური განცხადება წმინდა წერილში. ეს წერია კოლოსელების მეორე თავის მესამე მუხლში, ხოლო მეოთხე მუხლი ამბობს: ამას ვამბობ, რათა არავინ მოგვატყუოს დამაჯერებელი არგუმენტით. არავის მისცეთ უფლება მოგატყუოთ და დაგარწმუნოთ, რომ ეს სინამდვილეში ასე არ არისო. ქრისტეშია ნაპოვნი სიბრძნისა და ცოდნის ყველა საგანძური. ყველაფერი, რასაც ღირებულება აქვს, შეჯამებულია მასში. ყველაფერი, რაც დაკავშირებულია ამა და მომავალ ცხოვრებასთან, ყველაფერი, რაც დაკავშირებულია სიცოცხლესთან, სიკვდილთან და მარადისობასთან. და როგორც ამაღამ გავიგეთ, ისევ ყველაფერი, რაც დაკავშირებულია სიხარულთან, მშვიდობასთან, სრულყოფასთან და თქვენი სულის დასვენებასთან, ყველაფერი მასშია მოთავსებული. ებრაელთა წერილის ავტორი ახალ ათმაში ამბობს, რომ მან სამუდამოდ გააუმჯობესა ისინი, ვინც მისთვის გამოყოფილია. კოლოსელების მეორის მეათე მუხლში სხვაგვარად არის ეს ნათქვამი: მასში შენ სრულყოფილი გახდი. ეს ყველაფერი მასშია გახვეული. ფიქრობ, როგორც კოლეჯის სტუდენტი ბევრი რამით ვიყავი გატაცებული მე. მე ძალიან ცნობის მოყვარე გონება მაქვს. ეს კარგია, რადგან მე უნდა გავაგრძელო ახალი მასალის მოძიება, რათა მოგაწოდოთ ხოლმე ყოველ კვირას, ყოველწლიურად, და ეს მეც კარგად მაწყობს და მეც ჩემთვისაც სარგებელი მოაქვს ამ თვისებას. მაგრამ როცა კოლეჯში ვსწავლობდი, ბევრი რამ მაინტერესებდა და ერთ-ერთი რამ, რაც ძალიან მაინტერესებდა, იყო ადამიანური ფილოსოფიის ან ადამიანური აზროვნების განვითარება ბიბლიასა და ღვთისგან დამოუკიდებლად, და ამიტომ გადავწყვიტე, რომ გავივლიდი მოწინავე ფილოსოფიის კურსებს. ახლა პასტორის მიერ გაზრდი და ბიბლიის გაცნობის შემდეგ კოლეჯში ჩასვლისას მტკიცედ მწამდა ბიბლიის. ფაქტობრივად ჩემი მთავარი მიზანი იყო ბიბლიის შესწავლა და ჩემი მინორი მქონდა ორმაგი ბერძნულში, ისტორიაში. ყოველთვის გატაცებული ვიყავი ისტორიით, მაგრამ მე უბრალოდ განსაკუთრებული ინტერესი გამიჩნდა ფილოსოფიის მიმართ და ამიტომ ძირითადად ვევედრებოდი და ეხვეწებოდი სკოლას, რომ მოეცა ჩემთვის მოწინავე ევროპული სწავლება. ფილოსოფია ყოველგვარი კლასობრივი მომზადების გარეშე. უბრალოდ ნება მომეცით, გადავხდეთ ცოტათით 100 მეერთები და 200 მეერთები და მივიდე მოწინავე ევროპულ ფილოსოფიაზე. და მე ეს გავაკეთე. ამას თხოვდი მე ჩემს მასწავლებლებს. კლასში, სხვათაშორის რომელი კლასიც მე ავიღეთ, მხოლოდ ორი ვიყავით. მხოლოდ ორად-ორი. და ვერავინ ვერ ხსნიდა ამას და უნდათ გარკვევა, თუ რატომ ვიღებდი ჩვენ ამ ფილოსოფიის კლასს. მეორე ბიჭი, სახელად ფრედი, დისლექსური იყო. ეს მართლაც ასეა და ისიც უნდა ითქვას, რომ საკმარისად რთულია ფილოსოფიის დალაგება, თუ შეგიძლია წაიკითხო, მაგრამ თუ გაქვს დისლექსიის პრობლემა. ეს კი უცნაური იყო, რატო აირჩია მან. არასოდეს დამავიწყდება, რადგან ეს ფრედმა მითხრა ერთხელ. რადგან მოვეწონე, ჩვენ დავმეგობრდით იმ კლასში და მან თქვა: თქვენ აუცილებლად ჯონ უნდა იყაროთ კენჭი სტუდენტურ ორგანიზაციის თანამდებობაზე. მე უთხარი, მე არ შემიძლია ამის გაკეთება, მე არ მინდა ვიყო ოფიცერი სტუდენტურ ჯგუფშიო. იმიტომ რომ მე ვთამაშობდი ფეხბურთს, სხვა სპორტსაც, ვასწავლიდი ბიბლიის შესწავლა შემ ეკლესიაში, ძალიან დაკავებული ცხოვრება მქონდა. არ მინდა მეთქე ამის გაკეთება. ისე იყო ერთი დღესაც, როდესაც ყველაფერი მოხდა ჩვენს კამპუსში. ერთ დღეს კამპუსი აბრებითა და დიდი ბანერებით იყო გაჟღენთილი და მათ ხმა მისცეს სტუდენტურ სხეულს, პრეზიდენტს და პრეზიდენტის თანაშემწეს. ბავშვებმა იმ დღეს ბოლოს მისცეს ხმა, ვინც აპირებდა სტუდენტური ორგანოს ოფიცერების თანამდებობის დაკავებას. იმდილი სკოლაში მხოლოდ იმისთვის მივედი, რომ ჩემი სახელი მთელ კამპუსში აბრებზე დავინახა.
მაკარტური ვიცე-პრეზიდენტად. პრეც თურმე გადაუცხედია ვიცე-პრეზიდენტად ავერჩიეთ. და ეს უცნაური ისაა, რომ ყველა ნიშანი ჩემი სხეული სახელი სხვანაირად იყო დაწერილი და არასწორად იყო მიცემული. მიუხედავად ამისა, გავიმარჯვე და მთელი წლის განმავლობაში მომიწია ამ საქმის გაკეთება. ეს იყო ჩემი მეგობარი ფრედი ამ ფილოსოფიის კლასში ერთად. ამიტომაც გამახსენდა ეს. ფიქრობ, ეს იყო ერთადერთი მსგავსი არჩევნები ისტორიაში და ყველა ფიქრობდა, რომ ჩვენ ეს განზრახ გავაკეთეთ, თითქოს და ამაზე მოვილაპარაკეთ, მაგრამ ეს ასე არ ყოფილა. ეს ეგონათ, რომ ჩვენ ყურადღების მიქცევა გვინდოდა ამით. მაგრამ მე როგორც იქნა, ჩავაბარე ფილოსოფიის ეს გაკვეთილი, ღრმად ჩავხედე დასავლური ფილოსოფიის საფუძვლებს, კერძოდ დასავლური ფილოსოფიის ნაკადს და ძალიან დამეხმარა ამის დალაგება. მოგვიანებით ამით კიდევ უფრო მოვიხიბლე, წავიკითხე ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი ფილოსოფიაში დაწერილი ერთი ავტორის მიერ, რომელიც ჩემი აზრით ფილოსოფიის ყველაზე გამჭრიახი და ეფექტური და გავლენიანი სტუდენტია მის ისტორიულ გარემოში. კაცის სახელით პოლ ჯონსონი, რომელიც დაწერა წიგნი სახელწოდებით ინტელექტუალები. ამ წიგნში მე ღრმად ჩავიხედე არა მხოლოდ იმ ადამიანების აზროვნებაში, რომლებიც იყვნენ დასავლური თეოლოგიის არქიტექტორები, არამედ უფრო ღრმად ამ ადამიანების ცხოვრებასა და აღმოაჩინე, რომ ისინი გამონაკლისის გარეშე იყვნენ ძირეულად მიწიერნი და ამორალურები. და ერთგვარად მათი ფილოსოფიით, რომელიც მათ პირად უზნეობას ერგებოდა, ისინი ამართლებდნენ თავიანთ ყოფას. ასე რომ ადამიანურმა ფილოსოფიამ ჩემი თვალთახედიდან ვერაფერი შემოთავაზა ისეთი, რაც ჩემი ბიბლიური მწამსიდან ერთი სანტიმეტრით მაინც გადამაცილებდა. ფაქტობრივად ყველაფერი, რაც კი მან შემოთავაზა, ამან მე მხოლოდ ჩემ წმენაში კიდე უფრო გამამაგრა და გამამყარა. და მე ძალიან კმაყოფილი ვარ იმის თქმით, რომ სიბრძისა და ცოდნის მთელი საგანძური, ყველაფერი, რაც ნამდვილად მნიშვნელოვანია, ყველაფერი ვიმეორებ, რაც აქვს ღირებული, ყველაფერს, რასაც თქვენ განს უწოდებთ, ნამდვილად არის იესო ქრისტეში და ჩემთვის ეს ჭეშმარიტება იყო დიდი ხნის წინათაც, სანამ ამას გავაკეთებდი. ეს იყო ერთგვარი გამოცდა ჩემი განათლების იმ დღეებში და აი მე 10 წლეულების შემდეგ გეუბნებით, რომ ჯერ კიდევ აბსოლუტურად ცალსახად ჩემი რწმენა, რომ სრულყოფილება მე ვიპოვე იესო ქრისტეში. მოციქულო პავლე, რომელიც წერს ეფესელთა წიგნში, სხვაგვარად თქვა მან ეს. მე პირველი მუხლიდან წაგიკითხავთ. პავლე იესო ქრისტეს მოციქული ხვთვისნებით ეფესოში მყოფ წმინდანებს და ერთგულებს იესო ქრისტეში. მადლი თქვენა მშვიდობა ჩვენი მამა ღმერთისა და უფალ იესო ქრისტესაგან. კურთხეულია ჩვენი უფლის იესო ქრისტეს ღმერთი და მამა, რომელმაც გვაკურთხა ქრისტეში ყოველგვარი სულიერი კურთხევის ზეცაში. როგორც ამოგვირჩია მასში ჩვენი ქვეყნიერების შექმნამდე, რათა წმინდანი და უბიწონი ყოფილიყავით მის წინაშე სიყვარულით. წინასწარ განსაზღვრა, რომ ვეშვილებინეთ იესო ქრისტეს მეშვეობით თავისი ნების სათნოების ამებ, თავისი მადლის დიდების საქებრად, რომელიც მადლით მოგვანიჭა თავის საყვარელ ძეში, რომელშიც გვაქვს გამოსყიდვა მისი სისხლით, ცოდვების მიტევება მისივე მადლის სიმდიდრით, რომელიც უხვად მოგცა ყოველგვარი სიბრძნითა და გონიერებით, გვაუწყარა თავისი ნების საიდუმლო თავისი სურვილით, წინასწარ რომ განიზრახა მასში. თქვენ გაქვთ ბევრი უპირატესობა, გვეუბნება პავლე, როდესაც საუბრობთ იმაზე, რაც მოდის ქრისტეში. პავლე მოციქული ისევე ფილიპელთა მესამე თავში და სხვათა შორის ის განათლებული კაცი იყო. ის არამხოლოდ ებრაულ თეოლოგიაში იყო განათლებული, არამედ ფილოსოფიაშიც. იმ დროს ყველაზე განათლებულ ადამიანად შეიძლება ჩაითვალოს. და ის ამბობს ფილიპელთა მესამე თავში, მეშვიდე მუხლიდან: მაგრამ რაც შემთთვის მოგება იყო, წაგება ჩავთვალე ქრისტეს გულისთვისო. ახლაც ყველაფერი წაგება მიმაჩნია ჩემი უფლის იესო ქრისტეს შეცნობის უპირატესობის გამო, რისთვისაც უარი თქვი ყოველივეს და ყველაფერს ნაგვად მივიჩნენ, რათა ქრისტე შევიძინო და აღმოჩნდე მასში არა ჩემი სიმართლით, რომელიც რჯულიდანაა, არამედ იმით, რაც ქრისტეს რწმენის მეშვეობით არის, რწმენაზე დამყარებული ღვთიური სიმართლით, რათა შევიცნო იგი, მისი აღდგომის ძალა და მის ტანჯვებში მოზიარეობა, მის სიკვდილს რომ მივემსგავსო. რათა როგორმე მივწდე კუდრეთით აღდგომას, არა იმიტომ რომ უკვე მივახციე ან სრულქმნილი გავხდი, არამედ ვისწრაფვი რომ იქნები მივახციო, როგორც ჩემამდე მოახცია ქრისტე იესო. ნახეთ, აი აქაც ძალისხმევაზეა საუბარი. მან აქ გამოიყენა ძალიან უხეში სიტყვა, ერთ-ერთი ყველაზე უხეში სიტყვა ბერძნულ ენაში, რათა აღეწერა მთელი ადამიანური ცოდნა და ყველა ცრუ რელიგია. მას ჰქონდა სკოლაში განათლება მიღებული, არამხოლოდ იუდაიზმში როგორც აღნიშნე, როგორც ფარისეველი, ის იყო განათლებული მაქსიმუმ იუდეოში, არამედ ის განათლებული იყო წარმართა სამყაროში. იცით ხომ, ის დაიბადა რომაულ იმპერიაში, სადაც ის გაიზარდა და ესმოდა ეს ყველაფერი და თქვა, რომ ეს ყველაფერი სისულელე იყო. ყველაფერი, რაც მან იცოდა, შეიძლებოდა განზე გადაეგდო, ზარალში ჩაეთვალა ქრისტესთან შედარებით. ეს მართლაც მონუმენტური განცხადებებია მისი მხრიდან. ქრისტიანული სახარება უბრალოდ ეს არის:
ყველა პასუხი, რომელიც გჭირდება დროისა და მარადისობისათვის, არის იესო ქრისტეში მოცემული. ყველა პასუხი შენი სულისათვის, ყველა პასუხი შენ ცოდვაზე, ყველა პასუხი შენი მომავალი ცხოვრების იმედისათვის. ისინი ყველა ქრისტეშია და მხოლოდ ქრისტეშია მოცემული. ბიბლიაში სხვა ავტორიტეტი არ არის. იესო ქრისტეს გარდა სხვა მსნელი არ არსებობს და მასში პოულობთ ყველაფერს, რის სურვილიც გვაქვთ და რაც სურვილიც დაგჭირდებათ. ამიტომ კვლავ დაუბრუნდეთ კოლოსელების მეორე თავს, მეათე ლექს. მასში სრულ იქმნით. თქვენ სრული გახდით. დღეს ჩვენ ხშირად ფიქრობთ, რომ ქრისტე ჩვენი ცხოვრების ნაწილია. ის მართლაც რომ შესაძლოა მნიშვნელოვანი ნაწილია, მაგრამ არა ყველაფერი საკმარისი. ამიტომ ჩვენ გვჭირდება ხოლმე ხშირად ქრისტე და მას კიდევ პლუს ფილოსოფია, გვჭირდება ქრისტე პლუს ფსიქოლოგია, გვჭირდება ქრისტე პლუს მას რიტუალი, ქრისტეს პლუს ცერემონია, ქრისტეს პლუს რაღაც სასწაულებრივი გამოცდილება, ან ქრისტე პლუს რაღაც მისტიკური ინტუიცია და ქრისტე ან პლუს ხეურის თვითუარყოფა და დაღუპვა. ჩვენ უნდა გავაკეთოთ და დავამატოთ რატომაც მას კიდევ სხვა რამე. ჩვენ რაღაც ტკივილი და გვემა უნდა მივანიჭოთ საკუთარ თავს, რომ მივიღოთ რაღაცა მისტიური შეგრძნება და მივიღოთ დამსახურება ღმერთთან. ან უნდა გავაკეთოთ რაღაც ამ სამყაროს გადალახვისათვის, რაიმე სიკეთეები, ქველმოქმედება, რაიმე მისტიკური გამოცდილება უნდა განვიცადოთ, რათა კონდეს ღმერთთან ნამდვილად შეცნობა და მისი მსგავსება. ან როგორმე უნდა კონდეს ანგელოზების მონახულება, ან როგორმე უნდა ვიცხოვროთ გარკვეული ცერემონიის და გარკვეული რიტუალის შესაბამისად. მაგრამ ბიბლია ამბობს, რომ ეს ყველაფერი ქრისტეშია და ეს ყველაფერი ქრისტეს შეცნობაშია. მთელი ეს ეპისტოლე ნამდვილად მასზეა ფოკუსირებული, რადგან თუ დაუბრუნდებით პირველ თავშიც მეცამეტე სტროფს, ნათქვამია: მან გვიხსნა სიბნელის სამფლობელოდან, ანუ ღმერთმა გააკეთა და გადაგვიყვანა თავის საყვარელი ძის სასუფეველში. ჩვენ ვიცით, რომ ყველა ცხოვრობს რაღაც გარკვეულ სამეფოში, ყველა სწავს რაღაც გარკვეული უფალი და მეფე. არსებობს ორი შესაძლო სამეფო, ეს არის სატანური და ეს არის ღვთიური. თქვენ შეგიძლიათ იცხოვროთ მეფე სატანის დაქვემდებარებაში, ან კიდევ მეფე ღმერთის ქვეშ, ორჩილებაში. თქვენ შეგიძლიათ იცხოვროთ სიბნელის სამეფოში, ან შეგიძლიათ იცხოვროთ სინათლის სამეფოში. თქვენ შეგიძლიათ იცხოვროთ ბოროტების სამეფოში, ან კიდევ სიმართლის სამეფოში და სიკეთის სამეფოში. ღმერთი თავისი მადლით გვიხსნის სიბნელის სამეფოდან, სიბნელის სამეფობელიდან და გადავყავართ მისი საყვარელი ძის სასუფეველში. და როცა თქვენ შედიხართ ქრისტეს შემეცნებაში, ის ხდება უკვე თქვენი მეფე და უფალი, ასე შედიხართ მის სასუფეველში და მაშინვე, ბიბლია ამბობს, შენ უკვე გაქვს გამოსყიდვა. დაბრუნებული ხარ განკითხვისაგან, დაბრუნებული ხარ საჯელისაგან. შენ ღმერთმა უკვე გიყიდა, გამოგისყიდა ჯოჯოხეთიდან, რადგან ქრისტემ გადაიხადა ამის საფასური. თქვენ გაქვთ ცოდვების მიტევება. ყველა ცოდო, რომელსაც ოდესმე ჩაგიდენიათ, ოდესმე ჩაიდეთ, უკვე გეპატიათ, რადგან მათი საშიელი გადახდილია ქრისტეს სიკვდილით. ყველაფერი ქრისტემდე მოდის, ყველაფერი აბსოლუტურად. მისი მეშვეობით ხდება ცვლილების შერიგება, ცოდვილების შერიგება ღმერთთან. ეს იყო მისი მეშვეობით, რომ ჩვენ გარდავიქმნეთ, გარდავიქმნებით, აღორძინდებით, ხელახლა ვიბადებით და ყველაფერი ეს მოდის მისი მეშვეობით, იესო ქრისტეს მეშვეობით. ახლა მოდით ერთი წუთით გადავხედოთ მეორე თავს და მეუბნოთ, მინდა გაჩვენოთ რამდენიმე რამე, რაზეც პირდაპირ საუბრობს პავლე, რაც აფუჭებს ან უბრალოებას, რაც მოწოდებულია ქრისტეს ხრიდან, ქრისტეში უბრალოებას აფუჭებს და გზიდან გვაცდეს. პავლემ გახსოვთ მის წერა კორინთელებს და უთხრა: თქვენზე ვღელავო, ძალიან დარდოფულ თქვენზე, რადგან შემოდიონენ მაში ცრუმასწავლებლები და აბნევდნენ მათ. ის ამბობს ამას მეორე კორინთა მე-13 თავის მესამე მუხლში. მაგრამ შიშობ, რომ როგორც გველმა აცუნა ევა თავისი მზაკვრობით, ასევე არ გაიხსნას თქვენი გონება და არ გადაუხვიოთ უბრალოებასა და სიწმინდეს ქრისტეში. ესე იგი, ჩვენი ხსნა მოცემულია ძალიან უბრალოდ იესო ქრისტეში და ვიღაცები ამას გვირთულებენ, გვამატებენ, ტვისგვირებენ და აქედან გზას გვაცდნენ. აი ეს არის ზუსტად სატანის ხრიკები, რომელსაც ძალიან ბევრი ვერ გძლობს და თვითონ ბრმას ცდილობს, რომ მერე წარუძღოს. ჩვენ საუბრობთ რაღაცაზე, რაც არის სუფთა და მარტივი. ქრისტე არის ყველაფერი და მის გარდა არ არსებობს პასუხები არც დროისა და არც მარადისობისათვის. არსებობს 4 პუნქტი, რომელიც პავლეს სურს, რომ გვითხრას კოლოსელების მეორე თავში, რომლებიც შეურაცხყოფს ქრისტეს უბრალოებას და ქრისტეს საკმარისობას. 4 მათგანია ეს: ფილოსოფია, ლეგალიზმი, მისტიკა და ასკეტიზმი. და ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ რას ნიშნავს ისინი. მოდით ჯერ ფილოსოფიაზე ვისაუბროთ.
მერვე მუხლი კოლოსელების მეორე თავის. ამ კონტექსში ნათქვამია, რომ ქრისტეში არის სიბრძისა და ცოდნის ყველა საგანძური, რომ თქვენ სრული ხართ მასში, რომ ის არის ის, ვინც არის უხილავი ღმერთის ხატება. როგორც პირველ თავში მე-15-ნდე მუხლი ამბობს ამას. ის არის ის, ვის მიერაც შეიქმნა ყველაფერი. ის არის ის, ვინც არის უზენაესი ავტორიტეტი. ის არის ის, ვინც არის ყველაფერზე წინ და ატარებს ყველაფერს. ის არის ის, რომელშიც მკვიდრობს მამის მთელი სისავსე. ის არის ერთი და მხოლოდ ის, ვინც შეირიგებს ყველაფერს თავისთან, რომელმაც მშვიდობა დაამყარა თავისი ჯურის სისხლით, ის არის ყველაფერი. ამის საპასუხოდ პავლე მერვე ბუხში ამბობს: უფრთხილდით, გაფრთხილდით, რომ არავინ წაგიყვანოთ ტყვედ ფილოსოფიით და ცარიელი მოტყუებით ადამიანთა ტრადიციის მიხედვით, სამყაროს ელემენტარული პრინციპების მიხედვით, ვიდრე ქრისტეს მიხედვით. არავის მისცეთ უფლება, გადაგაგდოთ ქრისტესაგან და გზას აგაციონთ. არავის მისცეთ უფლება, ტყვედ წაგიყვანოთ და გაგიყვანოთ ქრისტესადმი ერთპიროვნული ვალდებულებებისაგან. მეცხრე ლექსი, მეცხრე მუხლი. მასში ღვთაების მთელი სისავსე ბინადრობს ხელოვნური ფორმაში და მასში თქვენ სრული გახდით. ეს ეხება იმას, თუ რა სისტემებს იგონებენ ადამიანები. როგორიც არ უნდა იყოს ეს იდეოლოგია, ფილოსოფია, ფსიქოლოგია, თეორიები, რელიგიები, სამხედველობები, იდეები და ისინი უთვალავია. ასე არ არის? გადახედეთ, რამდენი კულტებია, სექტები, იზმები, სქიზმები, ყველა მრავლად არის. ყველას აქვს საკუთარი პატარა ჯიბის წარმოდგენა ღმერთზე, ჭეშმარიტებაზე, ქრისტეზე და იმაზე, თუ როგორ ჯდება ბიბლია და ასე შემდეგ. ფილოსოფოსებს, ავტორებს, დრამატურგებს, რომანისტებს, აკადემიკოსებს, კინოპროდიუსერებს, ტოკ-შოუს წამყვანებს, ფსიქოლოგებს, სოციოლოგებს, რელიგიურ ლიდერებს უსასრულოდ and now zoom აქვთ თავიანთი მოსაზრებები ყველაფერზე. არის ეს გაუთავებელი სიტყვიერება? ასე არ არის? გადადის ჩვენს რადიოებში ეს, ჩვენს ეკრანებზე, ლიტერატურაში, რომელსაც ვკითხულობ წიგნებიდან, გაზეთებამდე და ყველას აქვს თავისი შეხედულება ცხოვრებაზე. ყველას აქვს თავისი შეხედულება მორალზე და არ აქვს მნიშვნელობა, თუ რა შეხედულებას ემხრობი და განათავსეთ მას. გაზეთის სვეტში იქნება წერილების დასტა რედაქტორისთვის, თუ თქვენ გეკნებათ მინიმუმ 15 ადამიანი, რომელიც თქვენ საპასუხოდ ატრიალებს საკუთარ რაღაცა იდეებს. გასაკვირი არ არის, რომ ადამიანებს უჭირთ იმის ცოდნა, თუ სად უნდა დაეშვან, იცოდნენ რისის ჯეროდეთ. ამდენი აზრის მქონე სამყაროში ისინი დაბნეულები არიან და ძალიან რთულია სასაქმელად და რაც უფრო დრო გადის, ყოველდღე უფრო და უფრო იზრდება ეს სულელური იდეები, რომლებიც ღმერთთან აშორებს ადამიანებს და უფრო და უფრო ტვინს გვირევენ. და რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა ვცხოვრობთ პოსტმოდერნულ სამყაროში, რაც იმას ნიშნავს, რომ ნამდვილად არ არსებობს ჭეშმარიტება. არ არსებობს აბსოლუტური ჭეშმარიტება. არ არსებობს აბსოლუტური სიმართლე. ყველას აქვს საკუთარი წარმოდგენა იმის შესახებ, თუ რა არის სიმართლე. და თქვენ გაქვთ თქვენი სიმართლე. მამას აქვს რა სიმართლე? და ეს შესანიშნავია. ძალიან მიხარია, რომ თქვენ გაქვთ თქვენი სიმართლე. მიხარია გეუბნება მავანი. ასე რომ თქვენ უნდა ეძებოთ და მოძებნოთ თქვენი სიმართლე. და ის ყველგანაა. ასე რომ პავლე ამბობს: "აჰა, იზრუნე, ფრთხილად იყავი, რომ არავინ წაგიყვანოს ტყვედ." ეს ისუათი სიტყვა სულა გოგონ ნიშნავს ძარცვას და გატარებას. სულა არის სიტყვა ნადავლი, განძი, აგო წაყვანას ნიშნავს. არავის მისცეთ უფლება წაგიყვანოთ ტყვედ, დაგატყვევოთ. იგი გამოიყენებოდა გვიანდელ ბერძნულ წერილობაში, ისუათი იყო ბიბლიურ დროში, მაგრამ მოგვიანებით ბერძნულ წერილობაში გამოიყენებოდა სახლის გადაცემის ან გაძარცვის მოახლის ცნებაზე, ან ომში ხალხის ტყვეობაში წაყვანის მიზნით. არავის მისცეთ უფლება. არავის მისცეთ უფლება მოიპაროს თქვენი გონება, გაიტაცოს თქვენი სული, გააცდინოთ ან გაძარცოთ ფილოსოფიით, სიბრძნის შესწავლით, ადამიანური გონებით. არავის მისცეთ უფლება აგაცდინოთ ქრისტეს შეხედულებებიდან, სოფხედელობიდან, ღირებულებებით, ზნეობით, პრინციპებით, რომლებიც მომდინარეობს ადამიანური სიბრძნიდან. ის ამბობს, რომ ფილოსოფია ცარიელი მოტყუებაა. თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ ეს ასე: უფრთხილდი, რომ არავის შეგაცდინოს, გაგძარცოს ან გაძარცოს შენი სული ადამიანური სიბრძნით, თუნდაც ცარიელი მოტყუებით. ფილოსოფია ცარიელი მოტყუებაა. ეს ცარიელი ტყუილია, ეს არის ბოდვა პირდაპირი გაგებით. იმიტომ რომ კარგა ჯღერს, იზიდავს გონებას, აცნობს გონებას, აქვს რაციონალობის გარკვეული თვისებები, მაგრამ სულიერი ღირებულება მას არ გააჩნია. რატო? იმიტომ რომ მეორე მუხლი ამბობს ამას. ეს კაცთა ტრადიციის მიხედვითაა. ეს ადამიანურია. თუ გსურთ იცოდეთ ღვთაებრივი ჭეშმარიტება, თუ გსურთ იცოდეთ ზებუნებრივი ჭეშმარიტება, ნუ მიმართავთ ადამიანურ წყაროებს. ეს ასე მარტივია, ძალიან მარტივად გასაგებია, იმიტომ რომ ყველაფერი, რისი მიღებასაც აპირებთ ადამიანურ წყაროდან, არის ადამიანური სიბრძნე. და ადამიანური სიბრძნე არც ცდება დროსა და სივრცეს. ეს უბრალოდ არაადეკვატური ადამიანური აზროვნება და პირველ კორინთელთა მეორე თავში მე-14-ნდე მუხლში ნათქვამია, რომ ბუნებრივ ადამიანს არ ესმის ღვთის საქმეები. როგორ შეუძლია ის იცნობდეს მათ? ისინი ხომ ვითომ და სულიერები არიან, ისინი არ არიან მისი განზომილებაში.
გასაოცარია რამდენად ხშირად იყვნენ ხოლმე ადამიანები. მე ასე ფიქრობ ღმერთზე. მე ასე ფიქრობ ღმერთზე. აბა, რატომ დავიჯერო, რომ ის, რაცა ჩვენ ფიქრობ ღმერთზე, ავტორიტეტალურია? შეთეშორის, როგორ გამოხედე თქვენი დროის სივრცის გარემოდა, რომ თქვათ ეს ღმერთზე. იფიქრეთ, რომ სინამდვილეში იცოდით სიმართლე? ჩვენ საუბრობთ ტრანსცენდენტალურ ღმერთზე. ჩვენ საუბრობთ ღმერთზე, რომელიც ჩვენ სამყაროს მიღმა. მე უნდა მქონდეს ინფორმაცია ღმერთის შესახებ, რომელიც მან თავად მიაწოდა კაცობრიობას. ჩვენ ცხოვრობთ ყუთში, გამოკეტილები, დროისა და სივრცის ყუთში. ჩვენ აქ ბრუნავთ, ყველანაირ დასკვნას ვაკეთებთ, მაგრამ არავინ გამოდის ამ ყუთის გარეთ. ხოლო ღმერთი კი არის ის, რომელიც დგას ყველაფერ ამის გარეთ და მიღმა. ღმერთის შეცნობის ერთადერთი გზა ის არის, რომ ზოგიერთ ჩვენგან შეუძლია სადმე ხრეში გაცურო და თქვას: ჰო, იცი, ის არის. ეს არ მოხდება. ეს არანაირად არ მოხდება. ერთადერთი გზა, რომელიც შესაძლებელს ოდესმე შეგვიძლია რომ გაგგო, ეს არის ის, როცა თვითონ ღმერთი შემოიჭრა ამ ყუთში გარედან და მან გააკეთა ეს და მოქცა გამოცხადება წმინდა წერილში. შემდეგ კი მან მოქცა გამოცხადება ადამიანის ხორჩი, როცა მოვიდა იესო ქრისტეში. და ეს არის ღმერთი, რომელიც იჭრება და იფეთქებს ჩვენ სამყაროში. ასე რომ, რასაპირებ თქვენ ფილოსოფიდან რომ მიიღოთ? მე ხშირად ვამბობდი ფილოსოფიაზე. ფილოსოფია არის ჭეშმარიტების ძიება, მაგრამ ვერასოდეს იპოვი მას. და თუ ოდესმე იპოვიან მას, მათი გაკვეთილი და დანიშნულება იქვე დასრულდება. ის უბრალოდ დამთავრდება. ასე რომ, თქვენ იღებთ დიპლომს ჭეშმარიტების ძიებისათვის. ის არადეკვატურია სიმართლის აღზრდილად. აქედან ამ ფილოსოფიის საშუალებით თქვენ იქით ყუთის მიღმა ვერასოდეს ვერ მოხვდებით. ეს მუხლი ამბობს შემდგომში, სოფლიოს ელემენტარული ციცვლებით მიხედვით, რომ ის მიწიერია. ეს მხოლოდ ეს სისტემა, ის საკუთარ თავზე ლაპარაკობს. ეს არ არის ტრანსცენდენტალური, ეს არ არის გარედან შემოსული. რუდიმენტები ნიშნავს ABC-ს, ანუ ანიბანი. ეს არის ბავშვის საუბარი. რაც არ უნდა გაგიკვირდეთ, ეს არის ბავშვის ენაზე საუბარი. საოცარი ამაზე ფიქრიც კი, როცა მიხვდები თუ რასაცოდავები არიან ისინი ღმერთის გამოცხადების ფონზე. მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ ამ დროს თქვენ საუბრობთ ფილოსოფოსზე, ჩვეულებრივად საუბრობთ ნებისმიერი ასაკის ან საზოგადოების ელიტარულ გონებაზე. ისინი, ვინც ფილოსოფოსები არიან, ჩვეულებრივ ტვინის დიდ ეტალონებად ითვლებიან. თქვენ იცით ადამიანები, რომლებიც არ არიან IQ-ს ტესტში, გენიოსები. ისინი ცდებიან ყველანაირ ტესტებს, რომლებიც ფიქრობენ სირთულის დონეზე, რომელიც ჩვენ გვაოცებს ჩვენგან უმეტესობას, ამის უნარი არ გააჩნიათ, მაგრამ სიმართლე ისაა, როგორი ინტელექტუალურიც არ უნდა იყვნენ ისინი, როგორი უნარიც არ უნდა ქონდეთ ინფორმაციის დამუშავებისა და თავში შენახვის, დაალაგებისა და დასკვნების გამოტანის უნარით, მათ შეიძლება ამით დაგვაბრკოლონ. ისინი მაინც ყუთში არიან, ჩარჩენილები, გამოკიდილები დროში და სივრცეში და ეს სხვა არაფერია, თუ არა მსოფლიოს ABC-ზე, ანუ ანიბანიზე ბავშვურ ენაზე საუბარი. გარკვეული გაგებით, ეს არის ბავშვის ლაპარაკი, ისეთი რამ, რასაც გესმით, ეს არის ბავშვის ძრწუნვა, დაბრკოლება, რომელსაც არ აქვს უნარი დაამყაროს რაიმე კავშირი რაციონალურ სამყაროსთან. ისინი ფიქრობენ, რომ მოწინავეები არიან. ისინი არ არიან პრიმიტიულები და ამ დროს ისინი ძალიან პრიმიტიულები არიან. ისინი არ არიან მოწინავენი, პირიქით ისინი ჩამორჩენილები არიან, როცა საქმე სიმართლეს და ჭეშმარიტებას ეხება. ადამიანის სიბრძნე შეიძლება იყოს ტვინის ძალის გამოფენა, მაგრამ მას არ აქვს უნარი ჩასწვდეს ჭეშმარიტებას, რაც ადამიანის შესაძლებლობებს აღემატება. ასე რომ, რაც ხდება, ის ამაყობს თავისი ბავშვური ლაპარაკი და ეს ჭეშმარიტება სხვა არაფერია, თუ არა სიღარიბი დაავადებული გონების ინფანტილური ფიქრები. თქვენ არ შეგიძლიათ იცოდეთ სიმართლე მარადისობის შესახებ. თქვენ არ შეგიძლიათ იცოდეთ სიმართლე წარმოშობის შესახებ. თქვენ არ შეგიძლიათ იცოდეთ სიმართლე საუკუნების აღსასრულის შესახებ. თქვენ არ შეგიძლიათ იცოდეთ სიმართლე სამოთხისა და ჯოჯოხეთის შესახებ. თქვენ არ შეგიძლიათ იცოდეთ სიმართლე ღვთის ნებაზე. თუ ღმერთი არ მოვა და არ გვეტყვის თვითონ, და ეს არის ის, რაც არის ზებუნებრივი წიგნი. ეს მოვიდა არა მხოლოდ დაწერილი ჭეშმარიტებით, არამედ თავით ზეში, უფალ იესო ქრისტეში, განსახიერებული ჭეშმარიტებით. ფილოსოფია ადამიანს წინ არ მიუძღვის, ის სხვა გზით მიდის. ეს აბრუნებს მას, ეს მას სულ უფრო ინფანტილურად აქცევს. ამიტომ სიფრთხილით, გთხოვთ, სიფრთხილით მოვეკიდოთ ფილოსოფიას და ადამიანურ სიბრძნეს. ის არის სუბსტანცია და ყველაფერი, რაც მე-16 ლექსში ახსენები, მხოლოდ ჩრდილია. ქრისტე არის სუბსტანცია და დანარჩენი ყველაფერი ჩრდილია. ის, რაზეც ის იქ აქ საუბრობს, არის გარეგანი რელიგია. მე-16 ლექსში ეს არის უკვე მეორე. პირველი ჩვენ განვიხილეთ, ხო, ფილოსოფია, ახლა არ მოდის რელიგია. ის აქ საუბრობს ცერემონიაზე, რიტუალზე და გულისხმობს რელიგიის მახასიათებელია, რომ მას აქვს თავისი რიტუალები. ეს იყო იუდაიზმის დამახასიათებელი თვისება, რომელსაც პავლე უპირველეს ყოვლისა მიმართავს. ხედავთ, მათ სურდათ განეკითხათ ხალხი, ისინი თუ რას ჭამდნენ, იყვნენ თუ არა ისინი ამ რაღაცა ცერემონიალურ დიეტაში მარხულობდნენ, იცავდნენ თუ არა შესაბამის დღესასწაულებს, იცავდნენ თუ არა შაბათის დღეს და შემდეგ ახალ თვარეულების განსაკუთრებულ შაბათებს. ეს იყო მათი დიდი საკითხი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რიტუალი.
მონაწილეობა მიიღეს მასში, სანთლები აანთეს, თქვენს თავიანთი ააწყოს თავიანთი ეს მძიები და თოკები გამოიბეს, გაიარეს თუ არა რაიმე რიტუალი, რა სჭირდებოდათ, მარხვა ჰქონდათ თუ არა, გაიარეს საზეიმო განბანვა, მონაწილეობდნენ თუ არა ისინი უფლებებში, მოვალეობებში, ქცევებში, რომლებიც მიზნად ისახავს მექანიკურად გადმოსეს რაიმე სახეობის თაებრივი კავშირი. პავლე ამბობს, ამით ნუ შეეცდებით, ერთი წუთითაც არ იფიქროთ, რომ რაიმე გარე აქტივობა, რაიმე გარე ღონისძიება, რომელიცშიც თქვენ მონაწილეობთ, ეს აუცილებელი იყოს ღმერთთან მისასვლელადო. ებრაელები კი ამბობდნენ და ზოგიერთი მათგანი აცხადებდა, რომ ქრისტიანები იყვნენ ახალი აღთქმის დროს და შეხედეთ, თუ ქრისტიანი იყავი, ღმერთი არ მიგიღებს მიუხედავად იმისა, რომ გწამს მისი ძე. თუ არახარ წინდაცვეთული გახსოვთ ხო, ესეთი ქრისტიანებიც იყვნენ პირველ ეტაპზე, რომლებიც წინდაცვეთას აიძულებდნენ. აიძულებდნენ, ასევე აიძულებდნენ შაბათის დაცვასაც. მე-11 მუხში ამაზეა ლაპარაკი. კარგი, ღმერთი არ მიგიღებს თუ არახარ წინდაცვეთელი. პავლე სხვაგან ამბობს, დაივიწყეთ წინდაცვეთა. და მას ჰქონდა ადგილი წარსულში, ეს იყო სურათი და ეს იყო ჩრდილიო, პავლე გვეუბნება. შაბათის დაცვასაც ჰქონდა ადგილი, დიეტურ კანონებს ჰქონდა ადგილი, ისინი გამოყოფდნენ ჩვენს გარშემოყოფი ერებისაგან, რათა დაგეცვათ მათი ცრულელეგი სისტემებისაგან შემოჭრისაგან. ყველაფერს, რაცაც ღმერთი გვაძლევდა და მოგცა ძველათმაში, ჰქონდა მას ადგილი დასაცავად, იცავდა, ასახავდა მოვალეობას, რეალობას, მაგრამ რეალობა აქ არის უკვე ქრისტე. აქ არის თვითონ სუბსტანცია. განზე გადადე ამიტომ შენი ჩრდილი, სუბსტანცია აქ არის, უკვე შენ აღარ გჭირდება რიტუალი. ასე რომ, როცა გეუბნები ვინმეს, ვინც ამბობს, აბა, რას ნიშნავს იყო ქრისტიანი? ეს ნიშნავს, რომ მე უნდა წავიდე ამ ღონისძიებაზე და იმ ღონისძიებაზე? ასე ვაძლევ გარანტია შენ სულს და მოვიპოვ ჩემ ადგილს სამოთხეში? მე მჭირდება ეს რიტუალების შესრულება და ეს ლოცვები, წაკითხვა და სანთლების დანთება და ასე შემდეგ? როგორიც არ უნდა იყოს ეს რიტუალები, პავლე ამბობს, არა და არა. თქვენ გინდათ, რომ მოისმინეთ ამ საღმრთო ჩვენებაში, თქვენ გინდათ იყოთ ღვთის ხალთან, გსურთ იყოთ ქრისტეს ხელთან, ეკლესიასთან, გსურთ აყვანისტეთ უფალს, რადგან თქვენ მიდიხართ თქვენი ნებაყოფლობით და არა იმისთვის, რომ რაღაცა მოვალეობა შეასრულო, რომ გიყვარდეს ის, შეგიყვარდეს მისი ხალხი, შეგიყვარდეს მისი სიტყვა, შენ გინდა ამის გაკეთება პირადად და არა მოვალეობით ან რიტუალურად. მაგრამ არც ერთი გარეგანი აქტივობა არ მოგცეთ რაიმე წვილსაც იმაზე მეტად, რაც ქრისტემ უკვე აქ გააკეთა. როცა შენ სიცოცხლეს აძლევ ქრისტეს, ესე იგი ეს არის უკვე სრული პაკეტი. და იმიტომ მოდიხარ აქ, როგორც დღეს, იმიტომ რომ გული მოგიყვანს აქ, იმიტომ რომ გინდა იმღერო, გინდა თანამეგობრობა, გინდა გაიხარო და გინდა გაზიარება და გინდა ისიამოვნო იმ სახურებით, რომელიც გრძელდება, რადგან გიყვარს, რაც მოგცა ქრისტემ. და არა იმისათვის, რომ აქ მოსულით ეკლესიაში მუში შენ გადარჩები და სულისხნას მოიპოვე. ყოველთვის არიან ლეგალისტი ადამიანები, რომლებიც ამბობენ, იცით რა, ქრისტე არ არის ყველაფერი და საკმარისი, შენ უნდა გააკეთო ეს და ის, სხვა რამეც უნდა გააკეთო. ისე ვერ დააპირებ ამის მიღწევას, ნამდვილი სულიერება არის გარეგულ მოქმედებაზეო დაფუძნებული. მაგრამ ნახეთ, რას ამბობს წმინდა წერილი მე-16 სტროფში, არავის მისცეთ უფლება განჯისა თქვენზე ამ საკითხზე. ეს არის ქრისტე, ეს არის ქრისტე და მხოლოდ ქრისტე. და აქ არის მესამე საკითხი, მოდის მე-18 ლექსში. ეს ძალიან საინტერესოა, მისტიკა. ეს ისტორიულად დღესაც კი ჩვენ არაგოს დრო ახლა ამ ყველაფერზე ვილაპარაკოთ და განვავითაროთ ეს მსჯელობა, მაგრამ ისტორიულად და დღესაც კი ყოველთვის რელიგიაში ეს გამოიყენება. იცოდეთ, მისტიციზმი. მოგეხსენებათ, მისტიკა და რელიგია ერთგვარად ერწყმის და გადამულია ერთმანეთთან. და არსებობს იდეა, რომ როდესაც რელიგიური ხარ, დღეს ადამიანი საუბრობენ ხოლმე, მე ძალიან სულიერი ვარ. გესმით ხოლმე, ხო? ესეთი ხალხის ნათქვამი. მე ძალიან სულიერო, ნამდვილად მუშაობ ჩემ სულიერ საკითხზე. ვინ იცის, რაზე საუბრობენ, თვითონაც გაგებაში არ არის, მაგრამ ისინი ზოგადად რაღაც მისტიკურ რამეზე საუბრობენ ხოლმე. და მისტიკაში თქვენ გულისხმობთ ასე, რომ როგორღაც შეგიძლიათ ღმერთთან დაკავშირება თქვენი გონების, გარკვეული ამაღლების, გარკვეული ინტუიციური გამოცდილების და ზოგიერთი გრძნობის, გარკვეული ტოლვის მეშვეობით, როგორღაც რომ აღიმაღლოთ და დაუკავშირდეთ ღმერთს. რატომღაც არსებობს უმაღლესი სულიერი გამოცდილება თითქოს და თქვენ იცით ესეთი ადამიანები, ადამიანები ფიქრობენ, რომ შეუძლიათ ნაპირზე, წყლის ნაპირზე, ოკეანის ნაპირზე დგომა, შეხედვა და ღმერთთან შეხება. ასე არ არის? შეგიძლიათ თქვათ, რომ ღმერთი არსებობს, რადგან თქვენ შეხედეთ, მაგრამ თქვენ არაპირეთ იქ ღმერთთან გამოცდილებას. ზოგს გონიან, როდესაც ხედავენ სილამაზეს, გძრობენ ნიავს, რაღაც ქარის ნიავს და ტყეში ხვდებიან და ამ გამოცდილებას იღებენ, ისინი გძრობენ ღმერთს. ეს ასე არ არის? არა და არა. ამ დროს ისინი მხოლოდ ნიავს გძრობენ და ქარია, მეტი არაფერი. ასე რომ ის ამბობს მე-18 მუხში, არავინ განაგრძოს თქვენი გაძარცვა. აჰა, ადამიანებს უნდათ შეუტიონ ჭეშმარიტებას, ქრისტეში არსებულ უბრალოებას, უნდათ ფილოსოფიით შეტევა, ლეგალიზმით შეტევა და ახლა უკვე მისტიციზმითაც უნდათ რომ თქვენ დაგიპყრონ და დაგატყვევონ.
არავინ მოგატყუოს და მოიპაროს თქვენი პრიზი, სელფის სარდაფი. ეს არის მისტიკის მუშაობის ერთ-ერთი გზა, თვითდამცირება. ეს ის ხალხია, ვინც ფიქრობს, რომ თუ კი ისინი უბრალოდ სიღარიბის აღთქმას დადებენ, იციან და ყველაფერს ჩამოიშორებენ, გაშიშვლებიან, უფრო ღვთიურები და უფრო სულიერები გახდებიან. მე არ ვაპირებ გათხოვებას ვიღაცა ამბოს, არაფრის საკუთრებას და ქონების გაყიდვას, ვაპირებ წასვლას სადღაც გამოქვაბულში, ბერად აღკვეცას და ჩვენეთას ჩემი თელი სიცოცხლის ბოლომდე და პირველით ამაღლდები ბოლოს სულიერ უფრო მაღალ დონეზე ავალ. არიან ადამიანები, რომლებიც მთელი ცხოვრება ტრიალებენ პატარა ნემსებით, ნივთებით, ფეხსაცმელებში, კლდეებში, ქვებს იდებენ, ზოგიერთი ატარებს ქამრებს, რომლებიც შიგნიდან აწუხებენ მათ სხეულს, რათა გააღიზიანოს ხორცი და სისხლიც კი გამოიდინონ, რადგან რატომღაც ფიქრობენ, რომ აი ესე ტანჯვებით ისინი რაღაცა ტრანსცენდენტულ კავშირს მიაღწევენ და გამოიწვევენ. არიან ისეთებიც, რომლებიც ერთვებიან ანგელოზების თაყვანისცემაში. ესენელებმა, ესენი ებრაელური სექტა იყო, ისინი იყვნენ იუდაიზმის ერთ-ერთი სექტა ახალი აღთქმის დროს, რომის კათოლიციზმი მსგავსად ისინი ჩართულები იყვნენ ამ პროცესებში. და ბევრია რომაულ კათოლიციზმში ასეთი განყოფილება. მათეოლოგიაში ანგელოზთა თაყვანისცემაზე როგორმე შეგიძლიათ გადალახოთ თურმე ეს ცხოვრება, შეხვიდეთ, შეეხოთ ღვთის ტახტზე ანგელოზებთან ურთიერთობით. კათოლიკებს არც მართლმადიდებლები ჩამოუვარდებიან ამ მისტიციზმში და თვით გვემაში. მახსოვს მოვიცინე ერთი ქარიზმატული ქალის შვენება, რომელიც ამბობდა, რომ მათი თვითფრინავი ირყეოდა, რაღაცა ყევას განიცდიდა და ერთხამეს ჩიკაგოში რომ დაფრინდა, რაღაცა განიცადა ამ ქალმა და მან გაიხედა ფანჯარაში, თურმე სანამდე ეს თვითფრინავი ჯდებოდა და დაინახა დიდი ანგელოზი, რომელსაც თურმე ერთი ფთა ეჭირა. პირადად მე მხოლოდ 7 აპს ვსვავ ხოლმე და არაფერი არ მომჩვენებია თვითონაში და ბევრი მიფრენია, მაგრამ ესეთი ანგელოზია მე არ დამინახია. არაფერი რაღაცა მისტიკური გამოცდილება მე არ ქონია. არდა ძალიან ბევრს დაფრინავ თვითონავით და არასოდეს არ მინახია ეს ანგელოზები. ისინი ამაზე მეტყვიან, იცით რა არის? ეს ძალიან ინტიმიური რამ არის. მხოლოდ ჩვენთვის არის, სულიერად ღარიბებისთვის არის, რომელიც ქრისტეს გარდა არაფერის იმედი არ აქვს. და შემდეგ არიან ისეთი ადამიანები, არა მხოლოდ ანგელოზები, არამედ მე 18 მუხლი ამბობს, ვინც პოზიციას იკავებს ხილვებზე. მათ მიერ ნანახ საგნებზე, საიდუმლო გამოცხადებაზე. მე მახსოვს ერთხელ ერთმა ქალმა მითხრა, არ მაინტერესებს რა სამოს ბიბლია, მე ვიცი რაც მითხრა იესო. ო, ბიჭოს, მე უთხარი, უცნაური განცხადებაა. თქვენ არ გაინტერესებთ რა სამოს ბიბლია, იცით რა გითხრა იესომ? ეს ძალიან ინტიმიურია ჩემთვის, თუნდაც მას არასოდეს არაფერი არ უთქონსო. იესოს არასოდეს უთქვა ჩემთვის სიტყვა მთელი ცხოვრების განმავლობაში. ეს არასოდეს არ მომისმენია რაღაცა ჩემ ძილში სიტყვა. ღმერთი მხოლოდ მე მელაპარაკება ბიბლის მეშვეობით. ერთადერთი დრო, როდესაც ღმერთი მელაპარაკება, ეს არის მის სიტყვაში, წმინდა წერილებში რომ შევდივარ მე. როგორ ღმერთი არ მიგიძღვება შენ, მე უნებოდა ეს ქალბატონი. რა თქმა უნდა, მიმიძღვება, როდესაც მე კითხულობ ბიბლიას და მე მაქვს ამის გაგების უნარი. თავზე წითელი შუქი ჯერ არ დამფენია. რომ რაღაცნაირად ღმერთმა დამანახოს რაღაცა გზებუნებრივად მე ეს საით უნდა წავიდე. რომ მითხრას, ეს მე ვარ ჯონ, რომ გამომეცხადოს იესო. და მაინც დღეს თქვენ გაქვთ ადამიანთა მთელი მოძრაობა, მთელი მიმდინარეობა, რომლებიც თავიანთ პოზიციას იკავებენ. პავლე კი ამბობს, იცით რა, ისინი გატყუებენ. და ეს არის ძალიან ძლიერი ენა პავლენითაც ამბობს. ისინი გატყუებენ, ისინი ცდილობენ თქვენ მოტყუებას. ამიტომ მოერიდეთ ამას. ეს გაძარცვავს თქვენ სულიერ ცხოვრებას და თქვენ ჯილდოს, რომელიც მოგეცათ იესოში. რატომ? იმის გამო, რომ ეს გაიძულებთ დაიჯერო ის, რაც არ შეიძლება იყოს ჭეშმარიტი და შემდეგ მას უფრო დიდ უფლებას მოსილებას მიანიჭებ, ვიდრე ამას და ქრისტეს აძლევ. და თქვენ გატყუებენ ამითი. თქვენ უნდა თუ თქვენ მოგიტაცონ. ევანგელიზმი სავსეა ცრუხილებით და მოტყუებული ადამიანებით. და ასე ვისამოს მე 18 ლექსში, ფუჭად მედიდურობს თავისი ხორცელი გონებითო. ანუ თქვენ მერე, როცა ესენი გეწყებათ, ეს ხილვები, იწყებთ მედიდურებას და ამაყობთ კიდევაც ამ სისულელებით. მე რაღაცნაირად ვფიქრობ და არ ვცდილობ ხალხის არჩევას, მაგრამ უყურებ ხოლმე ამ ტელემა აუწყებლებს. თუმაც არის რაიმე ისეთი მიღებაც მიჭის, ეს არის მათი სიამაყე. ნახეთ როგორი გაბლაშტულები არიან, როდესაც ისინი ტელევიზორში გამოდიან და ბენიჰინი და სხვების მსგავსად ისინი იწყებენ ამითი ამაყობას, თუ რა იჭები აქვთ მათ. ეს უბრალოდ ზედმეტად მნიშვნელობის, თვითმნიშვნელობის გრძნობა არის. მე გულისხმობ, რომ უნდა ვიფიქრო, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი ხარ, თუ ღმერთი გელაპარაკება, თითქმის ყოველდღე გაძლევს ხილვებს, გამოცხადებს, გიგზავნის ანგელოზებს ამ ყველაფრის გასაკეთებლად. პრობლემა ისაა, როგორც ხედავთ მე-19 მუხლში, არ ეჭიდება თავს, რომლისგანაც არის თელი სხეული, სახსრები და კავშირები შეერთებული და უზრუნველყოფილი და იზრდება ღვთიური ზრდით. ნახეთ რაშია პრობლემა? ამ ხალხს ხელით თავი არ უჭირავთ. იესოს არ არიან ისინი ჩაკიდებულები. ვინ არის უფროსი? ქრისტეა უფროსი. ის არის თავი და თავი.
მე18 მუხში პირველ ნაწილში, მე18 მუხში პირველი თავის, მე18 მუხში ამგივე წერილის, ის არის თავის ხეულის ამბობს პავლე, რომელიც ეკლესია, ის არის დასაბამი პირშოპ დართაგან, რათა მას კონდეს პირველობა ყველაფერში. ის არის დასაწყისი და ის არის ერთადერთი. და უცებ გეუნებიან რომ თურმე ნუიტყვით და ქრისტე აღარ არის თურმე პრობლემა. შენ ხარ თავი, თავი მთელი შენი ხილვები და მთელი შენი მისტიური გამოცდილებები. თქვენ არ შეგიძლიათ აამაღლოთ ქრისტე და თქვენი საკუთარი თავი ერთდროულად. ეს ასე არ მუშაობს. ასე რომ უყურეთ და დააკვირდით მათ, ვისაც სულს გააფუჭოს ქრისტეს უბრალოება ადამიანური ფილოსოფიით, სიბრძნით, ფსიქოლოგიითა და ამ ყველაფრით. უყურეთ მათ, ვისაც სულს გააფუჭოს ქრისტეში არსებული უბრალოება ლეგალიზმით, წესებით, რიტუალებითა და გარეგანი ცერემონიებით, ციტირებებით, აღქმებით, საიდუმლოებით, რომლებიც რატომღაც აუცილებელი მათ გონებაში ღმერთთან დასაკავშირებლად. უყურეთ მათ და გაუფრთხილით მათ, ვისაც სულს ამაღლდეს მისტიური, სავარაუდო ზებუნებრივი გამოცდილებით, რომელიც სხვა არაფერია თუ არა მათი გონების მიერ შემუშავებული წარმოსახვები და ფანტაზიები, ში შემთხვევაში რომელიც მანიპულირებს ადამიანებზე, რომ ისინი ღმერთისგან დიდებულები იყვნენ და ამით ხშირ შემთხვევაში მათ დიდებრებად აქციონ და ფულიც გააკეთონ. და არის კიდევ ერთი, მეოთხე, ასკეტიზმი. ეს არის სიტყვა, რომელიც გამოყენება ხშირად არ გვესმის ხოლმე ჩვენ თანამედროვე დროში. ასკეტიზმი. ეს მაბრუნებს იქ, რაც ადრე თქვი, გადადით მეოცე მუხლზე, თუ ქრისტესთან ერთად მოუკვდით წუთისობის სტიქიებს, წუთისობაში მცხოვრეთა მსგავსად რაღად ემორჩილებით მათ, ნება მომეცი გითხრათ თუ რა ხდება აქ, როცა ქრისტესთან მიხვალთ, შენ კვდები ამ ქვეყნისათვის, თქვენ აკეთებთ ამას, მე გულისხმობ მოცილებას, ეს შვენიერი ხორციელი სხეულის მოცილება ხდება, ხორციელის ამ დამსჯელი ძალის მოცილება, ასევე როცა ქრისტესთან მივდივართ, ჩვენ ვიმარხებით, და თქვა მე მე12 მუხში, მასთან ერთად ნათლობაში. აქ არ არის საუბარი წყალზე, წყალი უბრალოდ სიმბოლოა, მაგრამ ჩვენ მასთან ერთად ვართ დაგრძალულები, ფაქტიურად მის სიკვდილში მიმარხებით. ჩვენ მასთან ერთად ვკვდებით ჯვარზე და ვდგებით მასთან ერთად. ნათქვამია აქ, ეს არის სრული ტრანსფორმაცია. როცა ქრისტესთან მიდიხარ, ხდება ღრმა განწმენდა და ამიტომაც ხსმენიათ ამ ადამიანების მოწობაში, ნათქვამი. მე ასე ვიყავი და ასე ვიყავი, ეს არის ის, რაც მე გავაკეთე, ეს არის ის, რაც მე მინდოდა და ეს არის ის, რაც მე ამას ვაკეთებდი და ეს ყველაფერი შეიცვალა. რატომ? იმიტომ რომ მოხდა ნამდვილი განწმენდა და იყო ძველი ცხოვრების ნამდვილი სიკვდილი და ისინი აღდგნენ უკვე იესო ქრისტეს წმენით. თითქოს მასთან ერთად დაიყვნენ ჯვარზე და ყველა მათი ცოდვები დაიმარხა და მერე ისინი მასთან ერთად აღდგნენ საფლავიდან ახალ სიცოცხლეში. მე13 ლექსი ამას სხვაგვარად ხსნის. თქვენ მკვდარი იყავით თქვენი ცოდვებისა და თქვენი ხორცის წინ დაუცვეთობის გამო, მაგრამ მან გაგაცოცხლა და მან მოგიტევათ ყველა თქვენი დანაშაული. ეს არის ის, თქვენ მოდიხართ ქრისტესთან, რომელიც გადაგიყვანთ თქვენ საფლავიდან სიცოცხლეში. ძველი კვდება, შენ აღდგები ახალ ცხოვრებაში. ყველა წარსული წავიდა, ყველა შენი ცოდვა გეპატია და გაქვს ახალი, მართალი სურვილი და მართალი ნდომა. მე14 მუხლი დაზენს. გაოქმა ჩვენ წინაამდე დებულებათა ხელწერილი, აიღო იგი შუაგულიდან და ჯვარს მიამაგრა რეალურსმა. მოგეხსენებათ დამნაშავე ჯვარზე რომ აკრავდნენ, დანაშაულს ჯვარზე დადებდნენ ხოლმე. ჯვარზე დადებდნენ დანაშაულს, რათა ყველას გაეგო ის თუ რატომ დაისაჯე. და როდესაც მათ ჯვარზე დააკრეს იესო, პავლე ამბობს მათ დაწერეს თქვენი ცოდვები იქ და შემდეგ ისინი გაოქმდა, რადგან ჯარიმა უკვე იესომ გადაიხადა თქვენს მაგერად. არც სატანას აქვს უკვე შენზე ძალაუფლება, მე15 მუხლი, რადგან ქრისტემ განაიარაღა მართველები და ხელისუფლება, რაც ნიშნავს დემონურ ძალებს და გამოიმარჯვა მათზე. შენ მიდიხარ ქრისტესთან, ღებულობ ცოდვათა შენდობას, თქვენ მიდიხართ ქრისტესთან, მიიღებთ ახალ ბუნებას, ახალ განწყობას, ახალ გულს, რომელსაც უყვარს სიმართლე. თქვენ მოდიხართ ქრისტესთან და კვდებით წარსულში და აღდგებით ახალ სიცოცხლეში. თქვენ მოდიხართ ქრისტესთან და იხსნით სიბნელის სამეფოდან, მისი ძვირფასი ძის სამეფოში. თქვენ მოდიხართ ქრისტესთან და სიტყვასიტყვით მიდიხართ ჭეშმარიტებამდე, რომელიც აღემატება ჭეშმარიტებას, რომელსაც ვერ სადნახავთ გარდა ღვთის სიტყვისა და ამ ჭეშმარიტებას ვერასოდეს გაიგეთ, სანამ ღვთისული არ დამკვიდრდება და არ გახდება თქვენი მასწავლებელი და მაშინ თქვენ უკვე იგებთ ღვთის ღრმა გეგმას. და ეს ყველაფერი მხოლოდ მარტო სრულად და საკმარისად იესო ქრისტეში ამოცემული. მთელი ჭეშმარიტება, მთელი სიბრძნე, მთელი ცოდნა, მთელი გაგება, მთელი მშვიდობა, მთელი სიხარული, მთელი ღირებულება, მთელი შესრულება, მთელი კმაყოფილება, მთელი მიზანი, მთელი ხსნა, მთელი ძალა, მთელი ნუგეში და მთელი მარადილი იმედი მხოლოდ და მხოლოდ იესო ქრისტეშია. მისი ყოლა არის ყველაფრის ქონა. არ ყავდეს ის არის არაფერი. ბიბლია მათ უწოდებს ქრისტეს შეუსწავლეს სინდირეს და მართლაც ეს ასეა. მოდით ახლა და ყველამ ერთად ვილოცოთ. მამაო, მადლობას გიხდით ამ საღამოს შესანიშნავი დროის გატარებისთვის. რა თქმა უნდა,
ქრისტეზე ფიქრი ჩვენი გონების ვარჯიშის წვერვალია. მისი დიდება არასოდეს წყვეტს ჩვენს შეძრწუნებას და გაოცებას. მისი პიროვნების საოცრება, რადგან ჩვენ მას განვიხილავდით ბოლოკვირის ღამების განმავლობაში, ის არის ღმერთი, ის არის სინამდვილეში მარადიული მე, სამყარო შემოქმედი, რომელიც მოვიდა ამ სამყაროში ცოდვლების გადასარჩენად, როგორი ჩვენ ვართ. ჩვენ უბრალოდ ვშიშობთ მის მიმართ. მე ვლოცულობ ახლა ფალო, რომ მოწყალე იყო მათთვის, ვინც აქ არიან, ვისაც ჯერ კიდევ არ უნახავს ქრისტეს დიდება და დიდება და უბრალოება მისი შეცნობისა, რომელშიც არის და იქნება სიბრძნისა და ცოდვის მთელი საგანძური. სრული იყოს მათში ეს. ჩვენ არაფერი გჭირდება ქრისტეს გარდა. ქრისტეს, რომელიც გამოცხადებულია წმინდა წერილში, რომ იყოს ჩვენი მხსნელი, ჩვენი უფალი, ჩვენი გადამრჩენელი, ჩვენი გამომცხიდველი, ჩვენი მეგობარი და წყარო იმისა, რაც გჭირდება ამ ცხოვრებაში და მომავალ ცხოვრებაშიც. გსურს ღმერთო, ახლაც მოავლინო იგი ბევრი ჩვენს გულებში. ჩვენ ვლოცულობ მისი სახელით. ამინ.